Aziz განვითარების ბანკის 57-ე ყოველწლიურ შეხვედრაზე სახელწოდებით ხიდი მომავლისკენ საქართველოს ბანკმა მაღალი დონის პანელურ დისკუსიას უმასპინძლა. დისკუსიის მფარველებში მხარეებმა ფინანსური ხელმისაწვდომობის გაძლიერებაში ფინტეკის, ციფრული საბანკო მომსახურებისა და ხელოვნური ინტელექტის როლი მიმოიხილეს შეხვედრა, რომელიც სრულ თანხმედრაში აიდიბის 2030 წლის სტრატეგიასთან მდგრადი განვითარების პროცესში ინოვაციური ტექნოლოგიების როლის ხაზგასმას და სხვადასხვა ინდუსტრიის ლიდერებს შორის დიალოგის დამყარებას ისახავს მიზნად. ეს ინიციატივა საქართველოს ბანკის იმ ძალისხმევის ნაწილია, რომელთაც საქართველოს ბანკი მისთვის დამახასიათებელ სამომხმარებლო გამოცდილებას ქმნის და ფინანსებზე ხელმისაწვდომობას ზრდის. ძალიან მოხარულები ვართ, რომ საქართველოს ბანკმა და ედიმემ საერთო პანელი ჩაატარა და ჩვენ შევძელით, რომ ფართო საზოგადოებისთვის და ჩვენი კოლეგებისთვის და სხვა ლიდერებისთვის გაგვეცნო, თუ რა სტრატეგია აქვს საქართველოს ბანკს ფინანსური ჩართულობის კუთხით და როგორ ვიყენებთ ჩვენს ტექნოლოგიებს, რომ ყველა მომხმარებელი, ვინც არის საქართველოში, შეძლოს ჩვენი ფინანსური პროდუქტების გამოყენება. შესანიშნავია, რომ ეს კონფერენცია თბილისში, საქართველოში იმართება, რაც ADB-ს ძალას და მის შედეგს გვაჩვენებს. პანელი, რომელზეც ვისაუბრე, ფინანსურ ინკლუზიურობას, მის მომავალს და ამ პროცესებზე ტექნოლოგიის გავლენას ეძღვნება. Google-ში პარტნიორობას დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ეკოსისტემის წევრებთან და საბანკო საფინანსო ინსტიტუტებთან თანამშრომლობთ, რათა ფინანსურ ინკლუზიურობას ხელი შევუწყოთ და ფინანსურ სერვისებთან წვდომა უფრო მეტ ადამიანს მივცეთ. ეს ღონისძიება მონუმენტურია, რადგან თუ დაუფიქრდებით, ის თითქმის 60 წელია, რაც იმართება და ამ პერიოდში სამყარო, რომელშიც ცხოვრობთ, დრამატულად შეიცვალა. შეიცვალა თემები და მათი ინტენსივობა, მაგრამ სხვადასხვა კომუნების მიმართ არსებული ვალდებულებების გარშემო საერთაშორისო ორგანიზაციების გაერთიანების აუცილებლობა არ შეცვლილა. აღნიშნული წლების განმავლობაში ორგანიზაციების ჩამონათვალი ფაქტობრივად არ არის შეცვლილი, მაგრამ შეიცვალა დღის წესრიგი. კონფერენციაზე ტექნოლოგიურ ცვლილებებზე, ფინტექსზე, რეგულაციაზე ვისაუბრე განსაკუთრებით მდგრადობისა და ინკლუზიურობის ჭრილში. ეს საკითხები ერთდროულად ძველი და ახალია, ხოლო ეს კონფერენცია მათი განხილვის შესანიშნავ შესაძლებლობას გვაძლევს. ბოლო წლების განმავლობაში გავაცნობიერეთ, რომ ადამიანები, რომლებიც ფინტექსზე სტარტაპების ჭრილში საუბრობენ, სურათის დიდ ნაწილს ვერ ხედავენ, რადგან ფინანსური სერვისების კუთხით ტექნოლოგიის ყველაზე დიდი დამნერგავი სწორედ რეგულაციაა. საქართველო, როგორც ვიცით, აქტიურად არის ჩართული მდგრადობასთან და ტექნოლოგიასთან დაკავშირებულ საკითხებში.